იფიქრე, რომელი ტიპაჟი უფრო მეტად ხარ, რომლის გამომუშავება და რისი გამომუშავება უფრო მეტად გჭირდება შენს ირგვლივ, გაიხსენე ადამიანები, ვიღაც იქნება აუცილებლად, სულ აგვიანებს და ძალიან ბრაზდები. მაშინ როცა შეიძლება რაღაც უბრალოდ აი ამ კონკრეტული ტიპაჟის წარმომადგენელი არის. ესეთი ფსიქიკა ესე განსხვავებულად გვაქვს მოწყობილი. ამიტომაც შენი მიმღებლობა ბევრად მეტად შეიძლება გაიზარდოს. ან დაეხმარო იმ ადამიანს, თუ ის უკვე ამ რაღაცით ძალიან წუხდება, ყველგან აგვიანებს და ძალიან განიცდის, იქნებ უბრალოდ ინფორმაცია გაუზიარო, რომ უბრალოდ სჭირდება რაღაც ჩვევების გამომუშავება და ეს ძალიან შეძლებადი არის. არა ისე, როგორც მე მარტივად მოვყევი კიდევ ვაწვალე საკუთარი თავი, არა. არამედ ბევრად უფრო მარტივად არსებობს ბევრნაირი მიდგომა ფსიქოლოგიაში, ფსიქოთერაპიაში, კოუჩინგში, რასაც ამას ბევრად უფრო მარტივად, ბევრად უფრო მოქნილად, უბრალოდ ინტენსიურად, აი ამ ყველაფერს მივუყვებით და გავდივართ საბოლოო ჯამში აუცილებლად შედეგზე. გააჩნია შენთვის ეს რამდენად მნიშვნელოვანია, შენ ეს რამდენად გჭირდება საკუთარ თავთან მიმართებაში ან სხვასთან მიმართებაში.